სესხზე საპროცენტო განაკვეთის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრული კომპონენტი არის სესხის გაცემის სისწრაფე და ხარჯი. საკრედიტო სარეიტინგო ქულა, იგივე სკორინგი, განსაზღვრავს კომპანიის მიერ საკრედიტო ვალდებულებების შესრულების ალბათობას. დაკრედიტების ეფექტურობის ზრდის კუთხით, სკორინგს ძალზე მნიშვნელოვანი როლი შესრულება შეუძლია, ვინაიდან სანდო ინფორმაციაზე დაყრდნობით, მათ შორის რა თქმა უნდა ფინანსურ მაჩვენებლებზე დაყრდნობით შედგენილი ქულა მნიშვნელოვნად შეამცირებს დაკრედიტების ხარჯებს და გაზრდის მცირე და საშუალო კომპანიების ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობას. საკუთრებით მნიშვნელოვანია მეოთხე კატეგორიის კომპანიებისთვის, ვინაიდან ეს ჯგუფი არის ყველაზე მსხვილი და ქვეყნის ეკონომიკისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. და სწორედ ეს არის ის სეგმენტი, რომლის დაკრედიტების ავტომატიზაცია შესაძლებელია მალევე დაიწყოს.